აქედან კარგად ჩანს მარჯვენა მხარეს რა მდგომარეობაც არის, აქ მინდორიც არის, ტყეც არის და მარცხენა მხარეს უკვე დამუშავებულია, ისევ მიმდინარეობს იქ დამუშავება და საბოლოოდ ეს მხარეც დაემსგავსება მარცხენივ რაც ხდება იმას. სპეციალური მართველი მაგიტო დაინიშნა 2017 წელს ჭიათურაში, რომ გარემოზე, ეკოლოგიაზე უნდა ეზრუნა და რეალობა მივიღეთ ის, რომ 2017 წლის შემდეგ ბევრად მეტი დაზიანება, ბევრად მეტი ღია კარიერული მოპოვება და შემდეგ აღარ ხდება აღდგენა და პირვანდელი სახის დაბრუნება გარემოში. ყოველ ჩვენს მოთხოვნაზე იყო ეკოლოგიური საკითხი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა. თუმცა რეალურად არაფერი არ შეცვლა ამ ხნის განმავლობაში, ისევ ხედავთ. დაბინძურებულ ყვირილას, ყვირილა ეხლა რო გადაიხედოთ, არ მიედინება, უბრალოდ მიგორავს. ესქელებული მასა მიგორავს, ესეთი მდგომარეობა, რაც ანადგურებს ყველაფერს. კოოპერატივია ზემოთკენ, კარიელია, ღია კარიელი. დაანგრია მარგანეცმა. მარგანიუმის მუშაობამ გამოიწვია ეს პირობები. თუ აქ მე დავიბადე, გავიზარდე, მაგრამ პატარა მასა მახსოვს აქ. პატარა რო ღობეგი ეტეყოს თორა. ამ ხელა დიდი მასა აქ არა. განა ჩემ თავზე არის დიდი ჯვარი. ქალაქიდან ჩანს იმ მონაკვეთზე. სულ დიდი გადათხი ყანაუებია სულ არის იქ დიდი კოოპერატივები და აზარალებენ ის რაღაცა პატარა მასა იყო ეხანა გააჩერა იმ მასამ და დილაზე დავინახე მე ეს ყვა. წავედით მე და მეუღლე თორიცა გასახლებაში დავწერეთ განცხადება იქით აქეთ და ერთ თვეში ისევე გამეორდა 11 საათზე. მეზობელ შეუვარდა დავლა აქიდან ჩემი და მესამე გლეხ შეუვარდა ოთახში, საძინებელში. არ იყვნენ სახლში, თორემ ტარიელ მიქაცაძე გახლავართ, მაღაროელი ჭიათურიდან. სუფთა მშრომელი ხალხის საპროტესტო აქცია, მგონი საქართველოს ისტორიაში მსგავსი ჯერ არ მომხდარა. 103 დღის წინ არ დაწყებულა ის პრობლემა, რაც ქუჩაში გამოიტანა როგორც ჭიათურის მოსახლეობამ, ასევე დასაქმებულმა მაღაროელებმა. სრულიად მოულოდნელად არჩევნების დამთავრების შემდეგ 26 ოქტომბერს იყო არჩევნები, როგორც მახსოვს და უკვე გამოუცხადეს, რომ 1 ნოემბრიდან ჩერდებოდა საწარმო და 60%-ს უტოვებდა კომპენსაციას, ესე რომ ვთქვათ, ხელფასის ანაზღაურებას. კარგად ვიცოდით, რომ ეს რიგით მეოთხე გაჩერება უკვე ჭიათურისთვის ძალიან გამანადგურებელი იქნებოდა, რადგან წინა 3 გაჩერებები იყო მინიმუმ საბანკო ვალდებულებების კატასტროფული პროცენტების ზრდა, რადგან ჯერ ისედაც დაბალი ხელფასებია ჭიათურაში და ვერ შეძლებდა დასაქმებული ბანკის ვალდებულების გადახდას. ზოგიერთი შემთხვევაში ხელფასის სრული ოდენობა მიდის ბანკის ვალდებულებებში და ამიტომ ჩვენ 1 ნოემბრიდან ვაპროტესტებდით ასეთ გადაწყვეტილებას და ვითხოვდით საბანკო ვალდებულებები გაეყინა კომპანიას ან მთავრობას და არ შესრულდა. უკვე დეკემბრის თვეში 60%-იც არ გადაიხადეს, დააგვიანეს, იანვრის თვეშიც დააგვიანეს. ჭიათურაში მდგომარეობა იძაბებოდა დღითიდღე ამ დავალიანების გამო, ხელფასების არ გაცემის გამო. ჭიათურის მოსახლეობას და დასაქმებულებს პრობლემა უკვე ექმნებოდათ კომუნალურების გადახდაზეც კი ვეღარ იხდიდნენ გაზის და ელექტროენერგიის გადასახადებს და ამაში ვთხოვდით დახმარებას ქალაქის მერიას და ინფორმაციის მიტანას ცენტრალურ ხელისუფლებასთან. დათქმა იყო ესეთი, რომ არაუგვიანეს 1 მარტისა მიწისქვეშა საწარმო უნდა აღმდგარიყო სრული დატვირთვით, რაც არ მოხდა, რა თქმა უნდა. ესეთი მდგომარეობა ჭიათურაში არის ზედაპირული მანგანუმი და არის მიწისქვეშა მანგანუმი. მიწისქვეშა და ზედაპირული მარგანეცი უნდა შეზავდეს ერთმანეთთან და ამის შემდეგ უნდა გავიდეს ბაზარზე. თუმცა კომპანიას და დამსაქმებელს ეს არ აინტერესებს, მათ უნდა ძალიან სწრაფად და ძალიან იაფად მოიპოვოს.
2024 წლის 1 ნოემბრიდან გასამმაგებულად დაიწყეს მოპოვება ღია კარიერული წესით. ეს იყო კოოპერატივები, კერძო მეწარმეები, ვისაც ლიცენზიას აძლევს ნებართვას მოპოვებისას, გამდიდრებისას კომპანია Georgian Manganese, შეხედა რა ძალიან იაფი იყო ეს ზედაპირული მოპოვება, რადგან არ ხდება ზედაპირული მოპოვების შემდეგ კანონის ფარგლებში რეკულტივაცია და ასე შემდეგ. 2024 წლის 1 ნოემბრიდან 1 მარტამდე კოოპერატივებმა კომპანია Georgian Manganese მიაწოდეს 70,000 ტონა მაღალი ხარისხის მანგანუმი, გარეცხილი, გამდიდრებული მანგანუმი. აღარ მოისურვა კომპანიამ მიწისქვეშა სამუშაოების გაგრძელება, ასევე ამდენი ადამიანებისთვის ხელფასის გადახდა და უკვე 7 მარტიდან ახალი დაწყებული იყო საპროტესტო აქცია. კომპანიამ გამოგვიგზავნა SMS-ით წერილი, რომ მიწისქვეშა სამუშაოებს წვეთდა და CMC ჯგუფი აცხადებდა თავს გაკოტრებულად, რომელიც არის კომპანია Georgian Manganese-ისგან და Georgian Manganese გახლავთ თავარი ლიცენზიის მფლობელი, აჩერებდა მიწისქვეშ მოპოვებით სამუშაოებს, თუმცა Georgian Manganese არ თმობდა ლიცენზიას და არ თმობდა ღია კარიერულ მოპოვებებს. ჭიათურის ისტორიას ახსოვს 10,000-ობით ქუჩაში გამოსული ადამიანი ამ საპროტესტო აქციაზე. თუმცა მიუხედავად ამისა, რამე გამოხმაურება მთავრობის მხრიდან, რამე ხელშესახები მთავრობისგან არ ყოფილა, ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ერთი კვირით წავსულიყავით თბილისში. 30 დღის შემდეგ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება საპროტესტო აქციების დაწყების შემდეგ და როდესაც ჩავედით, მივედით მთავრობის კანცელარიასთან, მქონდა ერთდღიანი საპროტესტო აქცია, შემდეგ ვიყავით პროფკავშირების სასახლესთან, ვთხოვდით პროფკავშირებს რომ ყურადღება მოექცია ჩვენთვის, რადგან ჩვენ ვართ საქართველოს გაერთიანებული პროფკავშირების წევრი, მაგრამ მიუხედავად ამისა საპროტესტო აქციის დაწყებიდან დღემდე 1 ლარითაც კი არ დახმარებია ამ საპროტესტო აქციას პროფკავშირები, პირიქით და პირდაპირ თანამშრომლობაშია კომპანიასთან, როგორც კომპანია ურეკავს და აშანტაჟებს დასაქმებულებს, რომ გავიდნენ სამსახურში, თორემ დაკარგავენ სამსახურს, ესე ურეკავს პროფკავშირების მაღალჩინოსნების და ასევე ჩართული იყო ამ შანტაჟში ადგილობრივი მერიის წარმომადგენლები, მაგალითად სოფლის გამგებლები. სოფლის გამგებლებიც კი ურეკავდნენ თავისი სოფლის მკვიდრს, მაღაროში დასაქმებულებს და აშანტაჟებდნენ პირდაპირ, რომ უნდა ჩახვიდე და მოაწერო ხელი. პარალელურად ამისა ჭიათურაში ჰუმანიტარული კრიზისი მძვინვარებდა. ჩვენი ორგანიზაცია ჭიათურის მშრომელთა კავშირი გვაქვს დაფუძნებული, IP, გვაქვს ანგარიში, ქონდა თხოვნები სრულიად იმ ადამიანებზე, ვინც უსმენს და უყურებს ჭიათურის მაღაროელს, ჩვენ სოციალურ გვერდს, ვავრცელებდით არსებულ მდგომარეობას ჭიათურისას იმ დროისთვის და ძალიან ბევრმა კეთილმა ადამიანმა გამოხატა სურვილი ფინანსურად გვერდით დადგომოდა, სურსაფრით გვერდით დადგომოდა ჭიათურას და ჭიათურლებს და ჩვენც ამ შესაძლებლობებს თანაბრად ვანაწილებდით იმ გაჭირვებულ ადამიანებზე, ვისაც ყველაზე მეტად უჭირდა ჭიათურაში იმ დროისთვის. ჩვენმა საპროტესტო აქციამ ასევე გამოიღო ის შედეგი, რომ კომპანია, რომელმაც შეიტანა სარჩელი გაკოტრებაზე, კომპანია, რომელიც აცხადებდა, რომ ხელფასებს ვერ დაარიგებდა, გახდა იძულებული 2 თვის ხელფასი, იანვრის და თებერვლის თვის ხელფასები ჩაერიცხათ დასაქმებულებისთვის, თუმცა ამას კიდევ ერთი დიდი პრობლემა მოყვა დარიცხვისთანავე ბანკებმა ჩაყლაპეს უმეტეს შემთხვევაში ეს დარიცხული ხელფასები და ისევ იმ პრობლემებში დარჩენ დაზარალებული დასაქმებულები, რაც აქამდე ჰქონდათ. ასევე კომპანია გახდა იძულებული, რომ საუბარი დაეწყო მუშა პროცესის აღდგენაზე, თუმცა ის დათქმები, რაც მუშა პროცესის გაჩერებამდე ჰქონდათ, 3600 დასაქმებულის ნაცვლად სჭირდებოდა მხოლოდ 2000 დასაქმებული, ისევ ძალაში დარჩა და დღესაც 103 დღის შემდეგაც აქტუალურია და უკვე სოცკის ხელით, მიხაილ სოცკი, რომელიც არის ამჟამად ჭიათურა მენეჯმენტ კომპანიის დირექტორი და მმართველი, მისი ხელით ახორციელებენ იმ მასობრივ რეორგანიზაციას და დათხოვნებს, რაც იდეაში იყო 2024 წლის 1 ნოემბრიდან.
მიხაილ სოცკი, რომელიც 2019 წლიდან თუ არ ვცდები იმყოფება ტყიბულის საქნახშირში მმართველად, რომელმაც ასევე კაცრი რეფორმები გაატარა იქ და გვახსოვს ყველას ესე უკანონოდ გათავისუფლებული კონკრეტულად ის ადამიანები, ვისაც შეეძლო სიტყვის თქმა და არ ეშინოდა თავისუფალი სიტყვა და სიმართლე ესაუბრა ხმამაღლა, აი ამ ხალხზე მოახდინა წმენდა და 38 ადამიანი გაათავისუფლა გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში ტყიბულის შახტიდან. ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ გავიგეთ სოცკის აქ მოსვლის შესახებ, ძალიან დიდი უკმაყოფილება, რადგან დარწმუნებული ვიყავით, რომ ის ჩანაფიქრი 1600 კაცის გათავისუფლებისა რეალობაში და სისრულეში მოიყვანდა თავისი კაცრი რეჟიმით მიხაილ სოცკი. არ ქონდა ნდობა და არ ქონდა სურვილი ეს ადამიანი რუსი ოლიგარქი შემოსულიყო ჭიათურაში. ამ გადასახედიდან დღევანდელი დღიდან წარსულში გადავალო თვალი, ტყუილად არ ისხდნენ არც კომპანიაში და არც ადგილობრივ მთავრობაში, მერიაში და იგეგმებოდა თუ როგორ უნდა მოეხერხებინათ, რა უნდა ჭყალებში ვიტყვით, გაეჩალიჩებიათ ამ წმინდა საპროტესტო აქციისთვის. რაც შემდეგ სისრულეში მოიყვანეს, სამთავრობო მედიები გვებრძოდა ადგილობრივი ხელისუფლება, არ გამოურიცხავდა ცენტრალური ხელისუფლებაც გვებრძოდა ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა კომპანია თავისი ბინძური ფულებით და რესურსებით. აი, ძალიან დიდი პროპაგანდისტული მანქანა, ასევე აქვს სოციალური მედიები, ასევე ყავთ ტროლბოტები სოციალურ მედიებში, 1000 გვარ სიბინძურეებს ავრცელებდნენ და ცდილობდნენ, რომ ამით ჩვენი მუხტი როგორმე ჩაეცხროთ ისე, რომ ნდობა დაეკარგა ხალხს ჩვენს მიმართ. სოცკი არის ხელები იმ ტვინისა, რაც გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში დაიგეგმა. პირველი დარტყმა იყო ბიჭების დაკავება. როგორც დავჯექით საშიმშილოდ, მესამე დღეს დაიჭირეს მაგ 4 ადამიანი. ყავს 4 პატიმარი, რომელიც სრულიად უმიზეზოდ დააკავეს და იმედია და ვიმედოვნებთ, რომ ყველა გათავისუფლდება, რადგან არც ის დამნაშავე არ არის. 4 დაკავებულია მაგ პერიოდის გულისწინ ვიკავებ თავს მე და არ მივდივარ სამუშაოზე. არც მაინტერესებს შვილებს, წამომეჩი მე სამუშაო არ მაინტერესებს. გიორგი დაჭერაძე ერთადად ემსახურება როგორ გითხრათ ჩვენი დაშლა უნდა აქ ძალიან ხშირად ისიც იყო შემოთავაზებები რომ ვინმეს თანხა გადაეხადა და ამ აქციიდან გაეყვანათ რომ ეს ხალხი შეესუსტებიათ და მე უფრო იოლად მოერეოდეთ. ბევრი კი არა ვარ 26 ოჯახი ვართ, მაგრამ მაინც ახლა ცოტა რო იქნებოდა უფრო მოერეოდეთ და აი ამის გულისწინ დაიჭირეს. ერთადად 2017 წლიდან ვაპროტესტებ კომპანიის წინააღმდეგ, სოფელს ანგრევენ, ეკლესიას ანგრევენ. ამ ბოლოს უკვე ისეთი მდგომარეობა წავიდა, უკვე წელიწადი და 3 თვეა, რასაც ვაპროტესტებ და არანაირი არც პასუხი, არც გვერდსკომ, არც არაფერი. ამბავსაც არ კითხულობენ, არ მოდიან ჩვენამდე, რომ თუ როგორ იქნება, რა იქნება და რანაირად იქნება. არანაირი ინფორმაციაც არ გვაქვს, რომ ვინმეს მივაკითხოთ, თუ ვინმესთან მივედით ახალი ტყუილი, ახალი შემოთავაზებები და არაფერი არ გაკეთებულა ისეთი, რომ ხალხისაც ყოფილიყო. და ამათმა გაახსნეს ხელახლა და ანგრევენ სოფელს. მთელი სოფელი ინგრევა უკვე მიწასთან უნდა გასწორდეს და
ვითხოვთ იმის საფასურს, რომ რაც გვაქვს, რომ სადმე ნებისმიერ ადგილზე გადავიდეთ და ცხოვრება შეძლოთ. ან შეაჩერონ ეს ყველაფერი და იმასაც არ დავეძებთ, რაც გვაქვს დაზიანებული და დავრჩეთ ამ ადგილზე. ძალიან გვიჭირთ აქედან გადასვლა. ბრალდებები მოდის იმის გულისათვის, რომ ჩვენ იმათ წინააღმდეგ არანაირი პროტესტი გამოგვაქვს, მაგალითად 5 ადამიანი მოხსნეს სამსახურიდან იმის გულისთვის, რომ აქ ამას ვაპროტესტებთ. ამ პროტესტის გარდა არის ისეთი ბრალდებები, მაგალითად ქონებები დაგვიყადაღეს იმის გულისათვის, რომ ვერაფერი ვერ შეძლოთ მაგალითად და არის ასეთი ბრალდებები, ჩვენ არაფერი შეგვეძლია, იმას კიდევ ბევრი რამ შეგვიძლია და აქედან წასვლა და ეს ყველაფერი შეწყდება. დაპირებები, თორემ მეტი არაფერი. რა შეიძლება ჩვენ ოჯახებს და ჩვენ სოფელს ან აგვასახლებენ აქედან, ან დაგვტოვებენ და აღარ დაგვანგრევენ, მაგრამ უმეტესად უფრო მეტად არის რომ დაგვანგრევენ. სახელმწიფო არაფერ როლს არ თამაშობს საერთოდ. თბილისში ვიყავით, თითქმის ერთი თვე ვიყავით იქ ბიჭები შიმშილობდნენ 6 ადამიანი შემდეგ ქალები შოუერთდნენ. შიმშილობდნენ და ესე მაინც მოვიდოდა ვინმე და რამე დამამშვიდებელი სიტყვას გვეტყოდა. ახალგაზრდა ბიჭები შიმშილობდნენ თავს იკრამდნენ და მაგათმა ყურთანაც არ მიიტანეს რომ საერთოდ არაფერი რეაგირება არ ქონიათ. 2017 წლიდან დაწყებული დღემდე სულ ყველა მოლაპარაკება აბსურდი იყო, ტყუილი იყო ყველაფერი. შიშის განცდა გაუჩნდა, რომ იქნებ მეც მომდევნო იყო და მეც დამაკავონ და ამიტომ ხალხმა უკვე შეამცირა აქციებზე სიარული. ნელ-ნელა არჩიეს, რომ სახლში დარჩენილიყვნენ და პრობლემები არ შექმნოდა. ზუსტად ის ადამიანები ჩამოგვაშორეს გვერდიდან და ბრძოლისველიდან, ვინც ავანგარდში იყო ამ პროტესტის, იმის მიუხედავად, რომ მათ არ მიუღიათ იმ პროცესებში მონაწილეობა, რასაც ედავებიან. და ამის შემდეგ უკვე შიში დანერგა ხალხში და ამის შემდეგ უკვე დაიწყო თავის მკაცრი იდეების განხორციელება. ჯერ თხოვნა, შემდეგ მოთხოვნა ხალხს, რომ ყველა მივიდეს და მოაწეროს ხელი წინააღმდეგ შემთხვევაში გაათავისუფლებენ სამსახურიდან, ანუ შანტაჟის შემცველი SMS-ები. არ ვაპირებთ გაჩერებას, რადგან მიგვაჩნია, რომ მუშათა კლასის გადარჩენის და ამომავალი წერტილი დღეს ჭიათურაში არის დამოუკიდებელი პროფკავშირების შექმნა, რადგან კონდეს კანონიერი უფლება, მიხაილსოც კი იქნება თუ ნებისმიერ დამსაქმებელი, ოფიციალურად, იურიდიულად მუშათა კლასის სახელით დაუჯდე და ესაუბრო და მოთხოვო ის პირობები, რაც ეკუთვნის კანონით მუშათა კლასს ჭიათურაში. ჭიათურის გადარჩენილი არის ნაციონალიზაცია და ის სპეციალური ფონდი ჭიათურის განვითარებისა, რაც დეტალურად გვაქვს აღწერილი, როგორ უნდა მოხდეს, როგორ ხდება სხვა ქვეყნებში და როგორ არის გამართლებული ეს ფონდი ქალაქის განვითარებისა და ჩვენ შემთხვევაში ითვალისწინებდა ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ჭიათურაში, რადგან მანგანუმი არის ამოწურვადი რესურსი და აუცილებლად ალტერნატიული სამუშაო ადგილებია წლების შემდეგ შესაქმნელი აქ, რომ ჭიათურამ უბრალოდ იარსებოს და არ დაიცალოს. გარდა ამისა, განათლებული მომავალი თაობის გარეშე ქვეყანას არ ექნება, არა მხოლოდ ჭიათურას, ქვეყანას არ ექნება განვითარება. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ ამ ჭიათურის განვითარების ფონდს უნდა დაეფინანსებია ჭიათურელი ახალგაზრდების განათლება, რაც სრულიად შესაძლებელი იყო იმ რესურსით, რაც ჭიათურიდან გაედინება ყოველწლიურად და ილექება რამოდენიმე ჩინოვნიკის ჯიბეში, რომელიც ქვეყანაშიც კი არ რჩება და სადმიდის არავინ არ იცის.